მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი 78 კარის დასტა. იცამით მე ყარს ბეჭდები რომ იკეთია. 78 კარის დასტა. ასეთ თემაზე ჩაფიქრებული სიტუაცია. Da, misi mișnuloba tkventvis. Rasas tkven gegmavt. Ara aqs amas mișnuloba, rastan dakavshirebit. Sheileba is iqos piradi urtiertoba, sheileba is iqos samsakhuri, isa, esa, konkretul pirovnebasan urtiertoba, konkretul pirovnebasan dialogi, sakmis garcheva, sakhmtsipo strukturastan, ragats sakmis tsamoqeba. Moklet, 78 garis dasta gaishleba skemis mikhedvit. 5 pozitsiat. Ეს შეკითხვები იქნება, ხუთი შეკითხვა შესაბამისად. Ეს შეკითხვები იქნება. ჩაფიქრებული, მოდი თან დავაწყოთ. Პირველი, ჩაფიქრებული სიტუაცია. თქვენს მიერ ჩაფიქრებული სიტუაცია, ანუ როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. ჩაფიქრებული სიტუაცია, ნახოთ აბა როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. Პირველი არის ეს ჩაფიქრებული სიტუაცია. Მეორე. თქვენ ამ სიტუაციაში. Მეორე. თქვენ ამ სიტუაციაში. Როგორ ხედავთ? Აი უკვე რომ მოხდება ეს სიტუაცია, თქვენ ხომ შედგავთ ნაბიჯს ამ სიტუაციაში, ხო? Აი თქვენი ადგილი, თქვენი როლი, რამდენად იქნებით წამყვანი, რამდენად იქნებით მნიშვნელოვანი ამ სიტუაციაში. Mesame, randinat mnishnelovani e situatsia tkventvis. Meotkhe, rogor shetsvlis e situatsia tkvens tskhovrebas. Mekhute, rogor khedavt taro am situatsiis mier shetsvlili tskhovrebis fonze. Kho gesmit, ese igi nakhet, mekhute shekitkva. Ai daușat შეიცვალა ეხლა ეს სიტუაცია, ხო? Ai როგორ ხედავთ ტარო, თქვენ უკვე აი ამ შეცვლილი სიტუაციის ფონზე. Სიტუაცია, რომელიც შეცვლის თქვენ ცხოვრებას. Აბა ნახოთ მეხუთე. Ai ესე. Პირველი. ჩაფიქრებული სიტუაცია. Როგორ ხედავს აი ამას ტარო? Თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული რაღაც სიტუაციაში გამარჯვება. Ai ნახეთ ტრიუმფალური სვლა ჩანს. Ai amaze ფიქრობთ, რომ თქვენ გაიმარჯვოთ, ლელო გაიტანოთ. Ეს შეიძლება ის იყოს სამსახური, შეიძლება ის იყოს ადამიანთან ურთიერთობა, დიალოგი, რომ თქვენ გაიმარჯვოთ ამ დიალოგში, შეიძლება ის იყოს სასამართლო. Შეიძლება ის იყოს ჯანმრთელობა. ყველაფერი, ყველაფერი მოიაზრება აქ. Რაშიც გინდათ, რომ გაიმარჯვოთ. თქვენი გაიტანოთ. Პირველი, მეორე ჩაფიქრებულ ხო? Მეორე თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ სიტუაციაში ნახეთ რა ხდება ახლა ამ ეტაპზე. Ამ ეტაპზე არის რაღაცა ბარიერი, რაღაცა სიტუაცია, რომელიც თქვენ ხელს გიშლით რომ შეხვიდეთ ამ სიტუაციაში. Შეიძლება ყველაფერი შეიცვალოს სათქვენოდ. Აბა ვნახოთ, აქვე შევეკითხოთ. Აი ამ სიტუაციის შეცვლა. Რომელიც დაგეხმარება თქვენ, თქვენი ჩანაფიქრის, თქვენს ჩანაფიქრში გამარჯვებაში. Აი, გარკვეულად ვამბობ. თქვენი ჩანაფიქრი და გამარჯვება თქვენ ჩანაფიქრში. ხუთიანის კვერთხებია. ხუთიანის კვერთხები არის წინააღმდეგობა. Მაგრამ ძალიან დიდიც არა. იმედია რომ რაღაცნაირად ეს ყველაფერი დაალაგდება. Როგორ რაღაცა, იცი, თითქოს სიტუაცია მოითხოს რაღაცა დიალოგს, რაღაცა დიპლომატიურ მიდგომას. Ესე ძალით, აგრესიით ვერ გახდებით ვერაფერს. დინებას უნდა მიყვეთ მშვიდად, წყნარად, დიპლომატიურად. ძალით და ხისტად არა, არაფერი არ გამოვა. Აბა ვნახოთ ერთი მესამე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს სიტუაცია თქვენთვის? Ეს სიტუაცია თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სხვათაშორის როგორც ღვთისმადლი ისეა მოდის, ძალიან გჭირდებათ. Წყალივით გჭირდებათ ექვსიანის მონეტები.
წალივით გჭირდება თქვენი სიტუაცია, კი ბატონო. მესამე, მეოთხე, როგორ შეცვლის ეს სიტუაცია თქვენს ცხოვრებას? Რადიკალურად შეცვლის. Შეიძლება ითქვას, რომ აი დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი იქნება ეს. Დიდი ცვლილებების პერიოდი იქნება ეს. Თქვენი ცხოვრებიდან გამსვლელი გავა, დამრჩენი დარჩება. Სხვადასხვა გაქვთ შეწევნა ღვთისგანაც. Და ეს იქნება გადაფასებების პერიოდი, ეს იქნება დაკვირვების, დაფიქრების. Ოდესმე თუ შეცდომა დაგიშვიათ, აი ამისი გააზრების პერიოდი იქნება, იმიტომ რომ მეოცი არ განეამოვიდა. Როიტყვენ პასუხის, პასუხი უნდა აგოთ ბევრი რამის გამო. Რაღაც ისეთ პერიოდს გადიხართ. Და სიტუაციას ამის პარალელურად იცვლება. Მეხუთე, როგორ ხედავთ ტარო ამ სიტუაციის მიერ შეცვლილ ცხოვრების ფონზე? Შეცვლილი ცხოვრების ფონზე. Ამოვიდა სამართლიანობის არკანი, ძალიან საინტერესო ინფორმაცია ამოვიდის, ამოდის ახლა კონკრეტული ადამიანებისთვის. Მე ხო თქვენ ვერ ხედავთ. Ეს არის საჯარო გაშლა. Ეს არის ძალიან ისე სამართლიანად ხდება თქვენ ცხოვრებაში ისეთი მომენტები, რომ დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი იწყება. დიდი, აი თქვენ რადიკალური ცვლილებების პერიოდი. Აი ხო მიდიოდით დღემდე ასე, ხო? Შეიძლება ითქვას, რომ 180 გრადუსით იცვლება თქვენი კურსი. 180 გრადუსით. Ვნახოთ, აბა, აი ეს 180 გრადუსი, ეს პალასა, საით მიყევხართ? Აი ამ გზას. და აი ამ ცვლილებებს რომ მოყვება, ეს ცვლილებები რა ცვლილებებია, ვნახოთ. Ვნახოთ რა ცვლილებებია. Რა სასიკეთო ცვლილებებია. Ну, болозаболос ту ძალიან სასიკეთო ცვლილებებია ადამიანი აიტანს ამ ხელა რყევებს. Იმიტომ რომ ну რაღაცა ისეთ პერიოდს გადიხართ თქვენ რომ რაღაც დიდი ცვლილებების დიდი ცვლილებების წინაშე დადგებით. Კი ბატონო. გამონათება პირად საკითხებში ურთიერთობის დაწყება თითქოს ბედი ჩანს თქვენთვის. Მესამე არკანი ამოვიდა იმპერატორი ქალი. Მე უბრალოდ მესამე სამი არკანი ამ ორი არკანი ამოვიღე. Ეხლა მესამე. Ეს არის კვერთხების ზედოფალი. Ეს არის როგორ იცი წარმატებული. Ძალიან წარმატებული, ჭკვიანი, ძლიერი ქალი. Და აგეთ იმპერატორი ქალი და კვერთხების დედოფალი ამოვიდა გვერდი გვერდ. ძალიან ძლიერი ქალი ამოდიხართ, გაძლიერება ჩანს თქვენი. Და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ნუ ვისაც დედოფა უნდა, ვისაც დაოჯახება უნდა, მათვის არის ეს. ყველაფერი ცუდი მთავრდება. Ეს ძალიან კარგია. Თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩემოკარგებო, რასაც ელოდებოდით თქვენ ცხოვრებაში დგება ახლა ის პერიოდი, რომ თქვენი მოლოდინი მართლდება. Იმიტომ რომ აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული ახალ პალასაზე. Მოლოდინი მთავრდება და მეცხრე თასების ცხრიანი ამოვიდა. Ეს არის კმაყოფილება ფინანსური და მაცნე მოდის თქვენთან, მაცნე რომელსაც მოაქვს რაღაცა კარგი ამბავი. Კარგი ამბავი, რაც შეეხება თქვენს ემოციურ მდგომარეობას, რატომ ვერ წყვეთთ, რატომ ხართ აი ესეთი ბუნების, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ როგორ მოიქცეთ. Იცით რა არის თქვენს წინაშე, არის ისეთი კარგი მომავალი, ისეთი კარგი პალასა, ისეთი კარგი ბედიღბალი მომავალში ვიწახი. Რომ შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ. Აბა ვნახოთ, ახლა შევეკითხოთ კიდევ ერთი კონკრეტულად. დავაკონკრეტოთ. დავაკონკრეტოთ. Წარსულის აქ ამოვიდა რვიანის თასები. Წარსული გამოჩნდა ძალიან ისეთი ფიქრიანი, ემოციურო ადამიანო, ფიქრიანო ადამიანო.
მაგრამ სამაგიეროდ ნახეთ რა ხდება, თქვენს წარსულს ისე გამოიყენებთ, ძალიან დიდ სიბრძნეს ღებულობთ, ძალიან ჭკუას, ძალიან დიდ ჭკუას და დიდ გამოცდილებას ღებულობთ და აი ეს ყველაფერი ძალიან დაგეხმარებათ. ძალიან დაგეხმარებათ, თქვენ გაძლიერებული ჩანხართ და კვერთხს იჭერთ ხელში, ეს არის ენერგია. Ეს არის სიბრძნე, ეს არის დიპლომატია, ღვთისმადლი და მენტალურად ხომ იმარჯვებთ და მატერიალურადაც გამარჯვებული გამოდიხართ. ათიანის მონეტები, ეს არის არკანი, როცა აი ამ არკანში ყველაფერი მოიაზრება, ყველანაირი გამარჯვება, ფინანსური, მატერიალური კეთილდღეობა, პირადი საკითხები, ვისაც დედობა უნდა, დედა გახდება, ვისაც ფინანსები სჭირდება, ფინანსები გაუჩნდება, იმიტომ რომ იქ ორი მაღალი არკანის ქალი ამოვიდა, კვერთხების დედოფალი იყო და იმპერატორი ქალი, ეს ხართ თქვენ ორივე. Მოკლედ, გიმართებთ მომავალში და სანერვიულო არაფერი არ გაქვთ. Აქ ჩანს ცოტა თქვენი ნერვიულობა, ემოციები, რაც იცით როგორ რაღაც, აი წარსულის კუდები. Წარსული გახსენებთ ხოლმე თავის თავს. Და ნუ გაგახსენდებათ, მიუდექით ამ წარსულს, ისე თითქოს მოხდა რაღაცა და დასრულდა. დასრულდა ის პროცესი და გადავიდა წარსულში, ხო, ნუ აღარ მიყვებით იმ წარსულს. გადადგით ნაბიჯები მომავლისკენ და მომავალი კი ძალიან საინტერესო ჩანს. მაცნე მოდის თქვენთან ახალი კარგი ამბით, ეს შეიძლება ითქვას მომავალი, მომავლიდან მოდის თქვენი მენტალური განვითარება და თქვენი მატერიალური კეთილდღეობა, ძალიან სერიოზული. ძალიან სერიოზული მატერიალური კეთილდღეობა ჩანს. Ოღონდ მინდა აქვე გაგაფრთხილოთ, რომ იმდენად დიდი წარმატება ჩანს, რომ შეიძლება ვიღაცას თავში აუვარდეს, ვიღაცა ამპარტავანი გახდეს. ამის პარალელურად არ დაგავიწყდეთ, რომ ქველმოქმედიც იყოთ. აუცილებელია ეს, როცა ვთქვათ, დიდი თანხა შემოვა თქვენ და ხო, ერთი მეათედი ამ თანხისა გაეცით გაჭირვებულზე, მიუსაფარ ცხოველების, ნუ რა ვიცი, დაწესებულებაზე ან კათარსისში გადარიცხეთ, რაღაცნაირად გაეცით. Da, წარმოთქვით სიტყვები, რომ სამყაროს ვალი ასეთნაირად გასტუმრებული მაქვს. Აი ესე ყოველ, აი ასეთ გაღებაზე, საქველმოქმედო, ქველმოქმედების, აი რო იტყვიან, რიტუალი კი არა, ნუ ჩათვალეთ რიტუალი. ჩათვალეთ რიტუალი, რომ შემოვა რაღაცა თანხა და იქიდან რაღაცა ნაწილი უნდა გავიდეს თქვენგან. ბევრი არა, იმდენი რომ არ შეგაწუხოთ. Აი ესე. Დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. ჩვენიერი ინფორმაცია, იყო რყევები, იყო ნერვიულობა, მაგრამ საბოლოოდ გამონათებაც არის. Ასე რომ ღირდა, ესე იგი, ამ ინფორმაციის მიხედვით ადამიანი, რომელიც გადის რაღაცა გზას, არის რაღაცა ისეთი ტრანსფორმაცია, რყევები, ნერვიულობა და ძალიან ისეთი რადიკალური შეხვევა, გახვევა ესე და 180 გრადუსით თუ 90 გრადუსით, აი ესეთნაირად სხვა პალასათი მიდიხართ. აი ამ პალასაზე უკვე ჩანს ყველაფერი სიკეთე და ყველაფერი კარგი, როგორც სამყაროდან, აი ესეთი სამყაროს ახასიათებს, ესე დაბალანსება. თუ დაუშვათ წარსული არ გწყალობს, მომავალი შენია და აი ესეთი რაღაცა. Მოკლედ, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, მოიწონეთ ვიდეო, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ და კიდევ, 599-577-343. მიგულეთ თქვენ სამსახურში. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.